პოლიციამ ქართული ოცნების ახალქალაქის ოფისის მეპატრონე გიორგი მხჩიანიც დააკავა, როგორც კოალიციის წევრმა გიორგი ჟვანიამ განაცხადა სამართალდამცავები დაკავებულს გაქირავებული შენობის უკანონო პრივატიზებას ედავებიან. ჟვანიას ინფორმაციით ოფისის გაქირავებამდე მხჩიანის მისამართით ადგილი ჰქონდა მუქარას გიორგი მხჩიანის სამართალდამცავებმა წუხელ დაახლოებით 11 საათზე დააკავეს. როგორც გიორგი ჟვანია აცხადებს, დაკავებული ამ დროისთვის ახალქალაქის პოლიციის განყოფილებაში იმყოფება და მისთვის ბრალი ჯერ არ წაუყენებიათ. დაკავების მიზეზი, როგორც განიმარტეს, არის სისამართლის კოდექსის, ანუ რას უკანონო სისამართლის კოდექსის 210 მუხლის მიხედვით და პრეზიდენტის ფალესტინებს, ანუ ხალხი უფლების დამდგენი დოკუმენტის შედგენა.